საქართველოში დღეიდან 26 თებერვლის ჩათვლით ძლიერი ქარი და ყინვაა მოსალოდნელი. Რა შეეხება გურიაში ხვალინდელი დღის პროგნოზს? ხვალ გურიის სამივე მუნიციპალიტეტში ითოვებს. ოზურგეთში დღისით ჰაერი მხოლოდ 3 გრადუსამდე გათბება. ღამით კი -5 გრადუსია ნავარაუდები. ლანჩხუთში ღამით -2 გრადუსი იქნება. დღისით კი 6 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ჩოხატაურში ღამით -3 გრადუსია ნაჩვენები. დღისით კი 5 გრადუსი იქნება.